გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ ჩვენთვის ყველაზე საყვარელი საჭმელი. აი ზუსტად ამ დროს ვფიქრობდი, მინდა რამე ისეთი გემრიელი, მაგრამ არ მინდა რა. გეფიცებით, მაღაზიაში შევედი, რამე გემრიელი მინდა თქო, ვფიქრობ, მაგრამ ვერაფერი ვერ ვნახე და ეხლა უყურებ ნაყინს და მინდა hamburger or sushi, არც ერთი და არც მეორე, მაგრამ ორ უარესის შორის ნაკლებ უარესი ავირჩიოთ hamburger. Cheese or chili? ჩილი არ გამისინჯავს, თუმცა ცხარეა, ჩილი ზოგადად ცხარე უნდა იყოს ალბათ. ცხარე მიყვარს, ასე რომ ჩიზი იქნება თუ ჩილი იქნება, ალბათ ჩილი. Chocolate or lasagna. ლაზანია არ მიჭამია არასოდეს და შავ შოკოლადზე კიდე ალბათ უკვე ყველა მიცის როგორ ვგიჟდები, ასე რომ chocolate. აქ რო თეთრი შოკოლადი ყოფილიყო, ვაფლი თუ ფრთა. ისევ, კიდევ და კიდევ ვისთვის როგორ, მაგრამ ჩემთვის ვაფლი. კიდევ French fries or chips, French fries, barbecue or cookies, I don't know, cookies, hot dog or seafood, oh my god, hot dog, ice cream or hamburger, ice cream, yes, chili or chocolate, what is it, chocolate, waffles or French fries, oh no, waffles, chocolate, oh, cookies or hot dog, cookies or hot dog, cookies, I mean ice cream or chocolate, ice cream or chocolate, what is it, ice cream, waffles or cookies, waffles and waffles. მოიგო ვაფლი, მე მგონი ძალიან კარგი იყო. მეგობრებო, აბა თქვენ ცით 500 ლაიკი, კომენტარი და გამიზიარე. პაკა!